მეგობრებო, ეხლა მინდა განვიხილოთ გერბერის დანა. შავი ფერის დანა მაგდება როგორც ჟილეტზე, ასევე ჩანთაზე, ეს დაშლით. ააწყობთ და ისევ გაუკეთებთ ამას. აქ ქამარზე სამაგრიც დანა არის მძიმე საქმეებზე გამოსაყენებლად, ჭრაც აქვს ძალიან კარგი, რეზინის სახელური. დანის ზომა არის 25 სანტიმეტრი, მჭრელი პირი არის 12 სანტიმეტრი. ძალიან კომფორტული, მთლიანი მეტალია რა თქმა უნდა, 440. წარმოება აქვს ჩინეთი, უმაღლესი ხარისხის. სქელი მეტალია, გეტყვით. 4 მილიმეტრი აქვს სისქე დანას. ამაზე გადავიღებ ახლა გამძლეობის ტესტს, ოღონდ მეორე ფერი მაქვს. დაზიანებული ჩამოვიდა, სახელური აქვს დაზიანებული. შეკვრაში იყო და ამას გადავიღებ ახლა გამძლეობაზე ტესტს როგორია. ამ დანაზე ბევრი ვიდეოებია გადაღებული. ნახოთ, დანა არის ახალი. ნახოთ რას იზავს არმატურის ნაჭერი. არანაირი პირის გაფუჭება, ოდნავადაც არ გაუფუჭდა პირი. უმაღლესი ხარისხი დანის ღირებულება არის 50 ლარი. ჩემ გამომწერებზე თბილისში და რუსთავში იქნება მიწოდება უფასოდ. არანაირი პირის გაფუჭება, ოდნავადაც არ აქვს პირი გაფუჭებული. შესაძენად გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოგვწერეთ ან დაგვირეკეთ ნომერზე, არანაირი პრობლემა არ არის მიწოდების მხრივ, რეგიონებში იგზავნება ფოსტით, თბილისში და რუსთავში მე თვითონ მოგიტანთ. თბილისში იმ დღესვე, რუსთავში ან იმ დღეს, ან მეორე დღეს აუცილებლად დაგიკავშირდებით და მოგიტანთ.